companiis juristi Khalbatoni Kheti Mirianashvili aris akha chventan stumbra da mes mas ai pirdapir minda dausvaes shekitva sheuzlia tu ara mas rogorc am companiis sakhelit upleba mosil adamias sajarut sivtseshi natvat ganatskhados rom am companiias arasodes khonia sheheba raime tipis danashaulebrv khmedebastan განსაკუთრებით იმასთან, რაზე პირდაპირ მინიშნებსაც აკეთებს ბატონი ბაჩანა ლობჟანიძე, რომ თითქოს ეს შეიძლება ყოფილიყო პორნოგრაფია და მით უმეტეს ბავშვთა პორნოგრაფიის ვებგვერდები, ვებსაიტები, რომლის კომპიუტერული უზრუნველყოფაც შეიძლება განხორციელებულიყო თქვენი კომპანიის მეშვეობით. Მოგესალმებით, გიორგი. Რა თქმა უნდა, დარწმუნებით შემიძლია გითხრათ იმასთან დაკავშირებით, რომ არანაირ დანაშაულებრივ საქმიანობასთან და მით უმეტეს იმ საქმიანობებთან, რაზეც იყო ჩამოთვლილი კომპანია ZEX შემხებლობა არ ქონდა. Როგორც არაერთჯერ აღნიშნე და კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ აღნიშნულ კომპანიაში თანამშრომლები პროგრამული უზრუნველყოფის სერვისით კონკრეტულ ერთ კონტრაქტორ კომპანიას უწევენ მომსახურებას. Ეს ბოლო პერიოდში კომპანიის მიმართ წარმოებული, ესე ვთქვათ, კამპანია რაღაცა, არ ვიცი, ძალიან დიდი ეჭვებს იწვევს უკვე ჩვენში. ჩვენ ხვალისთვის, ანუ კომპანია ზეგი ხვალისთვის გეგმავს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განცხადების გაკეთებას და ანუ განმარტებას საზოგადოების წინაშე. Დაველოდებით ან განმარტებას, მაგრამ მანამდე მოდით მე ჩაგეკითხებ, დაგისვათ კონკრეტულში. Ai, ბატონი ბაჩანა აპელირებს იმაზე, რომ შეისწავლა რა თქვენი ორგანიზაციის საქმიანობის სპეციფიკა, საჯაროდ გაცხადებული მონაცემების მეშვეობით აღმოაჩინე ისეთი რამ, რაც სხვას არ შეუმჩნევია და ეს შემჩნევა გამოიხატება იმაში, რაც ჩემთვის დიდად შესამჩნევია არაფერი არ არის, იმიტომ რომ ნებისმიერი შეფუსო როცა რეგისტრირდება, იქ აუცილებლად ძირითად საქმიანობის მიღმა მითითებული არის საქართველოს კანონმდებლობით ნებადართული საქმიანობა. Იგი ამბობს, რომ თქვენი დასახელებული გაქვთ კომპიუტერული მომსახურება, ხელოვნური ინტელექტზე მუშაობა, მეორე არის ნანოტექნოლოგიების კუთხით თქვენი სპეციალიზაცია და მესამე წერია, რომ კანონმდებლობით ნებადართული. Სხვა შორის, ამ კუთხით, როდესაც მას უსვამენ შეკითხვას, რა აქვს ხედულობაში, რატო ეს მისთვის საეჭო, იგი ამბობს, რომ მას აქვს გარკვეული ინფორმაცია, რომელი ჯერჯერობით არ გაგვიზია რა არავის, ამ მტკიცებულებები ჭირდება, რომ კომპანია დაკავებული არის ისეთი საქმიანობით, რომელიც ქართული მენტალობისთვის მიუღებელია. Ეს საერთოდ უცნაური ფრაზა არის, მოულოდნელად, იმიტომ რომ თუ საუბარი არის პორნოგრაფიაზე, მით უმეტეს ბავშვთა პორნოგრაფიაზე, ბუნებრივია, ეს ქართული კი არა, არც გერმანული, არც ამერიკული და არც ინგლისური მენტალიტეტისთვის მისაღები საერთოდ არ არის, ხო? რა თქმა უნდა. თუმცა ამაზე კეთდება აქცენტი. გამიმარტეთ, არის თუ არა ტექნიკურად ყველა ის საშუალება გადაცემული გამოძიებისთვის, სურვილის შემთხვევაში გამოძიებამ გაარკვიოს სინამდვილეში რით იყო დაკავებული თქვენი კომპანია. Რამე ხوار მალავთ კიდე? Არა, გიორგი, მოგახსენებთ, რომ ანუ პირველივე დღეებიდან თანამშრომლობთ გამოძიებასთან, ნებაყოფლობით გადაცემული არის კომპანიის აბსოლუტურად ყველა კომპიუტერული ტექნიკა, უფრო მეტიც პირადი ტელეფონის ნომრები და აპარატებიც კი არის წაღებული კომპანიის ოფისიდან. Თანამშრომლობთ 24 საათის განმავლობაში, გამოკითხვები ჩატარდა, ყველა თანამშრომელი გამოიკითხა, რამოდენიმე რამდენჯერმეც იყო გამოკითხვაზე და აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია მიწოდებული არის საგამოძიებო ორგანოებისთვის. რაც შეეხება ბაჩანა ლობჟანიძეს, ჩემთვის გაუგებარი არის და ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს იწვევს აღნიშნული პიროვნება, ვინ არის, რა მიზნები ამოძრავებს, ვინაიდან რეალურად ხედავთ, რომ დაკავებული არის აღნიშნული, ანუ ჩვენი კომპანიის დისკრედიტაციით და ამასთანავე არა მარტო კომპანიის, არამედ თამარ ბაჩალიაშვილის, ანუ თავისივე რაღაცა განცხადებებით, აბსურდული განცხადებებით. Მე საგამოძიებო ორგანოებს მოუწოდე და კიდევ ერთხელ მოუწოდებ თქვენი ეთერით, რომ დაინტერესდნენ და გამოარკვიონ, ვინ არის აღნიშნული პიროვნება, საიდან მოვიდა და რა მიზნები ამოძრავებს. თავდაპირველად მე გუშინ თვალი მოყვარდ თქვენი კომპანიის წარმომადგენელს აქციაზე, რომელიც გარდაცვლილის ოჯახმა და მათმა გულშემატკივრებმა გამართეს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან, რასაც მოყვიდე საელჩოს თანამშრომელთან შეხვედრას და თქვენ იქ თქვით, რომ მიზეზი არის სწორედ ის, რომ თქვენ ხართ ასე დაინტერესებული, რომ საქმე გაირკვეს. Ანუ თქვენ უჭერთ თუ არა მხარს
ოჯახის მოთხოვნას, რომ გამოძიებაში აქტიურად იყვნენ ჩართული ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური საგამოძიებო ბიუროს წარმომადგენლები და ის ტექნიკური შესაძლებლობები გახდეს ხელმისაწვდომი, რომლითაც მიმოწერის ისტორიაც, Facebook-ის ისტორიაც, მესენჯერების ყველაფერი უკვე ხელისგულზე დაიდება და გამოძიებას ექნება შესაძლებლობა სურათი მთლიანობაში დაინახოს. მათ შორის ზეგთან მიმართულებით. კი ბატონო, დამერწმუნეთ, რომ კომპანიის ინტერესი არის, აი ძალიან ძლიერი ინტერესი არის, რომ აღნიშნულ საქმეს და აღნიშნულ ტრაგედიას მოეფინოს ნათელი. Სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენ თანამშრომლობთ როგორც გამოძიებასთან, ასევე ბაჩალიაშვილის ოჯახთანაც. Ჩვენ მივმართეთ და ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში ვთხოვეთ, რომ დაესვათ ის კითხვა ჩვენთვის, რომ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია სრულად მიგვეწოდებინა მათთვის. რა შეეხება აქციაზე ჩემს გამოჩენას, ეს ნიშნავდა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ მხარს უჭერთ ოჯახის პოზიციას და ჩვენ მოვითხოვთ სრულყოფილ, დროულ და ობიექტურ გამოძიებას. Ეს იქნება. Დიდი მადლობა. Მადლობას გიხდით, უნდა დაგემშვიდობოთ.